სტუდია. მოგესალმებით პატრიოტულ რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. ღია სტუდია იწყებს მუშაობას ღია ეთერში. დღეს ერთგვარი გაგრძელება იქნება გუშინდელი ჩვენი საუბრისა, ჩვენი თემისა. გუშინ დავიწყეთ საუბარი ძალიან მნიშვნელოვან და სერიოზულ საკითხზე, თუმცა დაწყებით არ დაგვიწყე, უბრალოდ გუშინ კიდევ ერთხელ ქონდა გადაცემა დემოგრაფიულ საკითხებზე. გახსოვთ ალბათ, ვინც გუშინ უსმინა ჩვენს გადაცემას, კალბატონი თამარ ჩიბურდანიძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი და სამწლიანი შედეგები მიმოვიხილეთ, რა გააკეთა დემოგრაფიულმა ფონდმა. საქართველოს პარლამენტის ჯანმრთელობისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტთან ერთად, ხელისუფლებასთან ერთად და არა მხოლოდ ერთგვარი ანგარიშის ჩავარება იყო, სამომავლო გეგმებზეც გესაუბრეთ. და როდესაც ვსაუბრობთ ზოგადად დემოგრაფიულ ვითარებაზე, ალბათ ამ თემებზე უფრო მეტი ინფორმაციის მოწოდება, რომელი მიმართულებით რა კეთდება, ასევე ალბათ საინტერესო უნდა იყოს თქვენთვის, ჩვენო ძირფასო რადიო მსმენელებო და დღეს სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი მარინა დარახველიძე. და დღეს გესაუბრებით მშობიარე დედების და ახალშობილების გარდაცვალების შემთხვევებზე საქართველოში, როგორი დინამიკა, რა კეთდება იმისათვის, რომ ამ მხრივ მდგომარეობა იყოს მისაღები, სასურველი, საერთაშორისო სტანდარტების ყოველ შემთხვევაში და კიდევ სხვა ძალიან მნიშვნელოვან თემებზე. ძალიან გრძნობიარე, ძალიან მტკივნეული, ძალიან სერიოზული თემაა, რაც ავირჩიეთ სასაუბროდ, მაგრამ ისევ და ისევ დემოგრაფიული ვითარების გამოსწორება წარმოუდგენელია, თუ ყველა მიმართულებით არ გაკეთდა ის, რაც გასაკეთებელია და აი რას აკეთებს ამ შემთხვევაში სამინისტრო, რა მდგომარეობა გვაქვს ჯერ ეს მიმოვიხილოთ თუ შეიძლება ქალბატონო მარინა და შემდეგ რა კეთდება და რა იგეგმება იმისათვის, რომ მდგომარეობა იყოს მისაღები და დამაკმაყოფილებელი. მას ასე ქალბატონი მარინა დარახველიძე ჩვენი სტუდიის სტუმარი და ტელეფონების ნომრები უნდა შეგახსენოთ, ვინაიდან როგორც ყოველთვის დღესაც მოგცემთ საშუალებას, რომ ჩაგვერთოთ გადაცემის მსვლელობაში ქალბატონ მარინას შეკითხვებით დაუსვათ, ან თუ გნებავთ მოსაზრებებიც გამოთქვათ იმ თემებზე, რაზედაც იქნება დღეს მსჯელობა. ტელეფონების ნომრებია 240 91 92 და 240 92 92. ქალბატონო მარინა, ალბათ ჯერ ვითარება მიმოვიხილოთ, რა მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ. მოგესალმებით, ჩვენს მსმენელს მივესალმები. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ სტუდიაში. ჩვენ მართლაც ძალიან სენსიტიურ და ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. თქვენ ახსენეთ ქვეყანაში დემოგრაფიული ვითარება, რასაკვირველია, დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობა მისი განუყოფელი ნაწილია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სფერო, იმდენად მნიშვნელოვანი, რომ დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის ხარისხით ქვეყანაში ზომავენ ჯანდაცვის სისტემის მდგომარეობას. ის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საერთაშორისოდ მიღებული ინდიკატორი დედის და ჩულ ბავშვთა სიკვდილიანობა, საერთოდ ბავშვთა სიკვდილიანობა. ჩვენ რასაკვირველია ამ კუთხით ჩვენი მოსაზრებები გაგვაჩნია რა მდგომარეობა დღეს ქვეყანაში, თუმცა არაერთგვაროვანი მოსაზრებები ისმის და მე მინდა ჩვენი პოზიცია დავაფიქსიროთ. ყველაფერი ფარდობითია, რასაკვირველია და აუცილებლად უნდა იქნას აღნიშნული, რომ ტენდენცია არის ცალსახად გაუმჯობესებისაკენ. ეს ვლინდება ყოველწლიური სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით, თქვენ მოგეხსენებათ, რომ სტატისტიკა არის სუსტი მეცნიერება, ის ეყრდნობა ციფრებს, რაოდენობრივ მონაცემებს და ჩვენ არ შეგვიძლია მისი ასე თუ ისე ინტერპრეტაცია. სტატისტიკური მონაცემები კი გვეუბნება, რომ ბავშვთა სიკვდილობა, როგორც 5 წლამდე, ისე მათ შორის ჩვილ ბავშვთა სიკვდილობა ხასიათდება კლებადობის ტენდენციით. ეს არის მკვეთრად გამოკვეთილი. საქართველოს შეასრულა 1000 წლეულის განვითარების მიზნები და ბავშვთა სიკვდილობის კუთხით ჩვენთვის დადებულ მიზანს 16-ს ჩამოვცდით და დღეს ბევრად უფრო ნაკლებია ის მახასიათებლები, ვიდრე ჩვენ გვინდოდა რომ მიგვეღწია, ანუ გავაუმჯობესეთ.
რასაკვირველია 1000 წლეულის განვითარების მდგრადი განვითარების მიზნებისთვის 2030-ისთვის ჩვენ კიდევ უფრო ამბიციური გეგმები გვაქვს და გვსურს არ დაკმაყოფილდეთ იმ მონაცემებით, რაც დღეს არსებობს და დავუახლოვდეთ ევროპული ქვეყნების მონაცემებს, რასაც ხშირად ახსენებენ ხოლმე. კარგია, მაგრამ არ არის ისეთი, როგორც ევროპული. დიახ, იმისათვის, რომ მივაღწიოთ სასურველ შედეგს, ჩვენ უნდა გავაკეთოთ რაღაც ეტაპობრივი სულები, გავაკეთეთ უკვე და დასახული მიზანს დარწმუნებული ვარ, რომ იმ რეფორმების შედეგად, რაც დღეს ქვეყანაში მიმდინარეობს, აუცილებლად მივაღწევთ. კერძოდ რას გულისხმობ? თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროში დღესდღეობით ფუნქციონირებს დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის საკოორდინაციო საბჭო. მის ხელში გადის ყველა ის ძირითადი სისტემური გადაწყვეტილებები. ისიც მოვაბადეთ ქალბატონო მარინა, რასაკვირველია, რა მექანიზმები და როგორ ახსოვთ ამას, ეს უნდა უთხრათ ჩვენს მსმენელებს და ჯერ საბჭოს ფუნქციები კი არა, ვინ შედის ამ საბჭოში, რამდენად კომპეტენტური, რამდენად ძლავრი და ესეც რასაკვირველია, საბჭო წარმოდგენილია როგორც სამინისტროს უმაღლესი ხელმძღვანელი პირებით, მისი ხელმძღვანელი არის ბატონი ministri, ავიცერგენკო. თან ან მოადგილე არის მისი ერთ-ერთი მოადგილე ქალბატონი ბერძული, რომელიც კურირებს დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობას. მის შემადგენლობაში საბჭო იკრიბება სისტემატიურად, არ არის ესე გარკვეული სიხშირე დადგენილი, იმიტომ რომ ჩვენ იმაზე საჭიროებისამებრ ვიკრიბებით, მაგრამ დამერწმუნეს იმაზე უფრო ხშირად, ვიდრე ჩვენ მსმენელს შეიძლება წარმოუდგენია, იმიტომ რომ ჩვენ სისტემატურად ვისმენთ ანგარიშებს იმ რეფორმებისას, რაც დღეს ქვეყანაში მიმდინარეობს. ქალბატონო მარინა, მაპატიებთ ვინაიდან თქვენ ახსენეთ, რომ ministri უშუალოდ კურირებს ამ საკითხს, აღარ გვინდა მასში შემადგენლობით ჩამოთვლა, გასაგებია, რომ ძალიან სერიოზულ. მინდა აღნიშნო ასევე, რომ მასში ასევე დარგის ექსპერტებიც მონაწილეობენ და საერთაშორისო ორგანიზაციების და დონორი ორგანიზაციების წარმომადგენლების, ენიან მუდმივი წევრები საბჭოს. კარგი, ახლა ეს გითხარით, მართლა რას საქმიანობს და ძირითადად რა მე მოგახსენეთ, რომ ეს საბჭო, ასე ვთქვათ, პოლიტიკის განმსაზღვრელი ორგანო არის ამ მიმართულებით სამინისტროში. რადგან ნებისმიერი საკითხი, რომელიც შეიძლება შეეხოს დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობას, ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ და მისი გადაჭრის გზებიც დავსახოთ. რაც შეეხება ასე ვთქვათ აღსრულების მექანიზმებს, ეს სხვა საკითხია, ის შეიძლება სხვადასხვა სტრუქტურის ფუნქცია იყოს, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს ხოლგის ქვეშ არის გაერთიანებული და დამერწმუნეთ, რომ ძალიან ეფექტურადაც ხორციელდება. პირველი რაც მინდა შევეხო, სწორედაც რომ რითაც დავიწყეთ ჩვენ ეს არის დედათა და ბავშვთა სიკვდილობის მაჩვენებლების ამ ძირითადი ინდიკატორების გაუმჯობესების გზები გვინდა ვისაუბროთ. პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ უნდა გქონდეს კარგი სტატისტიკა იმისათვის, რომ იცოდეს ზუსტად სად დგახარ და ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გვაქვს გადადგმული. საერთაშორისო საზოგადოებამ აღიარა პირველ ქვეყანად საქართველოს პოსტსაბჭოთა სივრცეში, ვისი მონაცემები ბავშვთა სიკვდილობის შესახებ მიჩნეული იქნა სარწმუნოდ. ამდენად, რასაც ის მონაცემები, რაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ ამ მიმართულებით ქვეყნდება, საერთაშორისო საზოგადოების მიერ აღიარებული არის როგორც სანდო და იღებენ როგორც პირდაპირ. არაკეთებენ. როგორ მივახციეთ ამას? ეს მოხდა გაუმჯობესებით, სტატისტიკური მონაცემების შეგროვებით, მდგრადი სისტემების ჩამოყალიბებით. ასევე აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ 2000 გარდა იმისა, რაც უშუალოდ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში დამოუკიდებლად მიმდინარეობს, თვითონ სამინისტროში 2013 წლიდან მუშაობს შეტყობინების სისტემა, რომელიც გულისხმობს ონლაინ რეჟიმში. გარდაცვალებიდან ეს იქნება, ვთქვათ, დედის გარდაცვალება, თუ ასეთი მოხდა სამწუხაროდ, ბავშვის გარდაცვალება 5 წლამდე, ან მკვდრად შობადობა 1 საათის განმავლობაში ნებისმიერი სამედიცინო სერვისის მიმწოდებლისგან სამინისტრო იღებს
იღებს სატელეფონო შეტყობინებას 24 საათში უფრო სრულ ინფორმაციას იღებს სპეციალური ფორმის საშუალებით ელექტრონულად და პოსტით და 5 სამუშაო დღეში ადგილზე არის სამედიცინო ისტორია, რომელიც რასაკვირველია ყველაზე უფრო სრულყოფილად აღწერს იმ შემთხვევის სამედიცინო სერვისის თაობაზე ინფორმაციას. რასაკვირველია ეს ინფორმაცია იკრიბება, ანალიზდება და მისი შედეგები, როგორც მოგახსენეთ, დარდება ყველა იმ წყაროს, რომელიც დღეს საქართველოში არსებობს. ეს არის ჩვენი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, საქსტატის მონაცემები და აბსოლუტურად იდენტური მონაცემები გვაქვს ჩვენ 2015 წელს, ანუ ის რაც თითოეულ უწყებაში უნდა იყოს, ერთმანეთს ედრება და არის სწორი და შემდგომში ჩვენ უკვე თავისუფლად თამამად შეგვიძლია რომ ამ მონაცემების ეს მონაცემები გამოვიყენოთ ანალიზისათვის. პირველი შემდგომში და როგორ ხდება უკვე ესეც გითხარით ქალბატონ გამოყენება ამ მონაცემების და რეაგირება რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. იმისათვის რომ ჩვენ მოგახსენეთ ჩვენ მონაცემები გვჭირდება იმისთვის რომ სერვისი ვნახოთ სადა გვაქვს სუსტი წერტილები და სად ჭირდება განსაკუთრებული ინტერვენციები სახელმწიფოს სად ჭირდება ინდივიდუალური მიდგომები ვთქვათ კონკრეტული სამედიცინო დაწესებულების ბრალია თუ არა ეს შემთხვევა თქვათ სიტყვაზე თუ არის სისტემური ხარვეზი და სისტემური გადაწყვეტილების მიღება არის საჭირო სწორედ მონაცემების საფუძველზე იქნა მიღებულის გადაწყვეტილება, რომ დაიწყო პერინატალური სისტემის რეფორმირების ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. რეგიონალიზაციის პროცესი, რაც სწორედ დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის გაუმჯობესებას ეხება. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს თემა უნდა გავშალოთ და უნდა გითხრათ რა და როგორ კეთდება. რასაკვირველია პროექტი თავის დროზე დაიწყო ამერიკის განვითარების სააგენტოს GSI-ის პროექტის მხარდაჭერით და დღეს ხორციელდება გრძელდება ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. პილოტირება დაიწყო დასავლეთ საქართველოს 2 რეგიონში, ეს არის იმერეთი და რაჭა-ლეჩხუმი და ამ პროექტის არსი არის სწორ დროს, სწორი დიაგნოზის მქონე მშობიარე მოთავსდეს სწორ დაწესებულებაში. ეს უზრუნველყოფს, რომ მან მიიღოს დროულად ადეკვატური რესურსი, ადეკვატური სერვისი. სამედიცინო დაწესებულებები, რომლებიც პერინატალურ სერვისს აწოდებენ, ეს არის სამიანო და ნეონატოლოგიური სერვისის მიმწოდებლები, არის დაყოფილი 3 დონეს, რომელშიც მესამე არის ყველაზე მაღალი, პირველი არის ყველაზე დაბალი. იმის და მიხედვით რა სირთულის არის მშობიარისთვის, მელოგინისთვის თუ ორსული ქალისთვის დასმული დიაგნოზი, რასაკვირველია მასში მოიაზრება ახალშობილიც, იმის და მიხედვით ხდება მათი განაწილება აი ამ დონეებს. რომელ კატეგორიას მიეკუთვნება. ამდენად გარკვეული დიაგნოზის მქონე ქალბატონი არ უნდა მოთავსდეს უფრო დაბალი დონის დაწესებულებაში და თუ გადაუდებელი სერვისის გამო ის მაინც მოხვდა ასეთ დაწესებულებაში დაუყოვნებლად უნდა გადამისამართდეს შესაბამის დონის დაწესებულებაში. გაწერილია მკაფიოდ ასევე რეფერალის კრიტერიუმები, რომელიც სწორედ ამ პროცესს უზრუნველყოფს. თითოეული დონე დაწესებულებას მიენიჭება მასში არსებული ინფრასტრუქტურული მდგომარეობით, აღჭურვილობის მიხედვით და სამედიცინო კადრების კვალიფიკაციის მიხედვით. შესაბამისად, ჩვენ ვღებულობთ სერვისს, რომელიც ორიენტირებულია, რანჟირებულია იმ სიმძიმეზე, რაც თქვათ შეიძლება პერინატალურ სერვისს ახლდეს თან. გათვალისწინებული აქვს ნაადრევი მშობიარობები, რომელსაც თან ახლავს მცირე წონის ახალშობილი და მასზე ზრუნვის სპეციფიკა. გათვალისწინებულია ის მულტიპროფილური შემთხვევების მართვა, როდესაც მშობიარეს ან ორს
კონსულს ან მელოგინეს ჭირდება არა მხოლოდ სამიანო გინეკოლოგიური, არამედ სხვა სპეციალისტების დახმარებაც. და ასეთი ქალი უნდა მოხვდეს სწორედ მრავალპროფილურ დაწესებულებაში, სადაც მისთვის ყველა სერვისი ადგილზე უზრუნველყოფილი იქნება, რადგან დროულად გაწეული და ადეკვატურად გაწეული სამედიცინო დახმარება არის სიცოცხლის შენარჩუნების უპირველეს ყოვლისა და ნაკლებ დაზიანებით ჯანმრთელობის მდგომარეობის სასურველი გამოსავლების მიღების გარანტი. და ასეთი დაწესებულებები რეგიონებში გვაქვს საკმარისი? რასაკვირველია, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს საკითხი მეტად სენსიტიურია. საჭიროა რომ რეგიონი უზრუნველყოფილი იყოს ცენტრალ, ასე ვთქვათ, მესამე დონის სამედიცინო დაწესებულებით. ჩვენ იმ ორ პილოტის რეგიონში გვაქვს ასეთი დაწესებულება, მესამე დონის, ეს არის მრავალპროფილური დაწესებულება, ცხაკაიას სახელობის ინტერვენციული მედიცინის ცენტრი და აქ იყრის თავს ყველაზე რთული შემთხვევები. მაგრამ რეგიონალიზაციის სისტემის პრინციპი არის ის, რომ ძირითადი დატვირთვა მოდის მეორე დონის დაწესებულებებს. ეს არის ასე ვთქვათ შუალედური სიმძიმის ასე ვთქვათ მშობიარე პერინატალური სერვისის მომხმარებელთა მიმღები და ჩვენმა პროექტმა სწორედაც რომ დაადასტურა, რომ ნამდვილად ასეა. დაწესებულებები, მეორე დონის დაწესებულებები თავის თავზე იღებენ მთელ სიმძიმეს და სამაგიეროდ ნაკლებად ხვდება მესამე დონის სუბსპეციალიზირებულ დონეზე ისეთი შემთხვევები, რომლებიც მართლაც საჭიროებენ მულტიპროფილურ მართვას შემთხვევისა. ჩვენ საკმაოდ დადებითი შედეგები გვაქვს პილოტის რეგიონში, შემცირდა რეფერალი პილოტის რეგიონის გარეთ, ანუ აღარ გამოდის პილოტის რეგიონიდან არც ბავშვი, არც დედა, ანუ მენეჯირება შემთხვევების ხდება უკვე თვითონ რეგიონის შიგნით და მნიშვნელოვნად არის შემცირებული მკვდრაჩობადობისაც, სიკვდილობის შედეგებიც და საკმაოდ შემცირდა ისეთი შემთხვევები, როდესაც დონის არასშესაბამისი, ვთქვათ, დიაგნოზით მოხდა პაციენტის მართვა. გამონაკლისი ყოველთვის ადასტურებს წესს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შემდგომში ეს ერთეული შემთხვევები კიდევ უფრო ნომინალურ ციფრებზე იქნება დაყვანილი. და პილოტიდან მასობრივზე გადასვლა მოდის უკვე მიმდინარეობს, რასაკვირველია, ჩვენ დაუყოვნებლივ გავაგრძელეთ პილოტის გავრცობის პროგრამა დღესდღეობით შეფასებას ექვემდებარება და პირველი ეტაპი გავლილია ქვემო ქართლის სამედიცინო დაწესებულებები. აქაც ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციამ გაგვიწია მხარდაჭერა როტარი კლუბმა. ეს ეხება ძირითადად სამედიცინო პერსონალის გადამზადებას ჩვენ ეროვნულ ტრენინგ ცენტრში, რომელიც სამინისტროს დაქვემდებარებაშია, მიმდინარეობს გადამზადების პროგრამები. თბილისში? დიახ. და ამ შემთხვევაში ცენტრი, ასევე სპეციალიზირებული დაწესებულებები არის თბილისში, ანუ თბილისი არის ქვემო ქართლის, ასე ვთქვათ, ცენტრი და სწორედ თბილისში მიმდინარეობს იმ დაწესებულებების შესწავლა, რომლებმაც უნდა სპეციალიზირებული დაწესებულების ტვირთი აიღოს თავის თავზე. შემდგომში პირველი ეტაპი უკვე დასრულებულია ამ ასე ვთქვათ პილოტის გავრცობის, უკვე აღარც არის პილოტი, მომდევნო რეგიონის. მიცემულია დაწესებულებებს მიეცათ ასე ვთქვათ ის შენიშვნები და რეკომენდაციები, რომლებიც მათთვის სასურველი დონის მისაღწევად უნდა დააკმაყოფილონ. მომდევნო ეტაპი გარკვეული დროის გავლის შემდეგ კვლავ დაიწყება გადამოწმება ამის შემდეგ დაწესებულებას ოფიციალურად მიენიჭებათ პერინატალური სერვისის დონე, ისევე როგორც ჩვენ განვახორციელეთ ეს იმერეთისა და რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში. იქ უკვე სერტიფიცირებული დაწესებულებები ყავს, რომელთაც ეს ოფიციალური მოწმობები აქვთ გადაცემული 1 წლის ვადით. ეს პროცესი ჩანს კარგად მედის კალბონა მარინა, მაგრამ გარდა ამისა, გარდა ამ შემოწმებისა, მინიჭება მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა კლასიფიკაციის დაწესებულებების
რა მექანიზმები აქვს კიდევ სახელმწიფოს სამინისტროს ამ შემთხვევაში მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის გასაგებია რომ ეს დიდთანხმთან არის დაკავშირებული და სახელმწიფო მთლიანად ვეღარ აწევს ამთვის როგორც იყო დაუშვათ იმ უსავარ დროში საბჭოთა პერიოდში სახელმწიფოს ვალდებულება იყო საავადმყოფოების გახსნა მოვლა და ასე შემდეგ გასაგებია რომ აი თქვენი ფუნქცია თქვენი როლი უფრო მეტად როგორ შეიძლება თქვენ მოგეხსენებათ რომ ჩვენი სამეცნიერო დაწესებულებების უმრავლესი ნაწილი კერძო სექტორის საკუთრება სახელმწიფოს თავის თავზე აქვს აღებული მარეგულირებელის ფუნქცია ანუ ჩვენ ვაწარმოებთ პოლიტიკას ჩვენ ვასრულებთ და ანუ გეგმავთ როგორ უნდა წარიმართოს ქვეყანაში პოლიტიკა და ამავდროულად ვქმნით რეგულირებელ გარემოს ის რაც უზრუნველყოფს ნებისმიერი კუთვნილების მქონე სამეცნიერო დაწესებულებაში ადეკვატური და ხარისხიანი სამეცნიერო სერვისის მიღებას. გარდა ამისა არ უნდა დაგავიწყდეთ რომ სახელმწიფომ ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი შემოიღო ფინანსური უზრუნველყოფის თვალსაზრისით საყოველთაო ჯანდაცვას გულისხმობ და ასევე ქვეყანაში ასევე ფუნქციონირებს 22 ვერტიკალური პროგრამა რომლებიც დაავადებებზე ან გარკვეულ პათოლოგიურ მდგომარეობებზე არის ორიენტირებული ან საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამებს მიეკუთვნება. ანუ სახელმწიფო აფინანსებს მარტივად რო ვთქვათ სრულად და თანხებია გამოყოფილი. ძალიან მნიშვნელოვანი რესურსებია იმისათვის რომ სამეცნიერო სერვისი იყოს არა მხოლოდ ფიზიკურად, არამედ ფინანსურად ხელმისაწვდომი. ხალხო ბოდიშვილთან მსმენელის გველოდება უნდა ჩავთოთ აუცილებლად რა შეკითხვა აქვს მოვისმინოთ. ალო გისმენთ? ეთერში ხართ გისმენთ? მესამე მეოთხე შვილზე თუ იძლია დახმარებას ეს კანონი მოქმედებს თუ არა ისევ. იქნებ იცოდეს თქვენმა სტუმარმა. მადლობა ზარისთვის. მე როგორც ინფორმაცია მაქვს ეს სოციალური სფეროს მიმართულებით არის ეს შეკითხვა. დაზუსტებით ვიცი რომ საქართველოს რიგ რეგიონებში, სადაც შობადობა ნაკლები იყო ვიდრე სიკვდილობა, გამოყოფილი არის ინსენტივები სახელმწიფოს მხრიდან მაღალმთიან რეგიონებისთვის 200 ლარის ოდენობით იმ რეგიონებში ხომ განირჩევა თქო კახეთ შეიძლება იყოს მაღალმთიანი და დიახ და 150 ბარში ეს დაზუსტებით შემიძლია მოგახსენოთ და დღემდე გრძელდება ეს პროგრამა ასევე კი და გაგრძელდება კიდევაც ასე არის დაგეგმილი. როგორც საუბარია და როგორც გუშინაც ითქვა, უბრალოდ მე მახსოვს ძალიან კარგად გუშინელი გადაცემიდან ეს თემა უფრო მეტად გააქტიურდება ამ მიმართულებით მუშაობა სახელმწიფო ძალიან ბევრს აკეთებს, რომ ეს თემა ჯერ ერთი ის რომ კიდევ ერთხელ უნდა თქვა რაც გუშინი თქვა გადაცემაში, მაგრამ უბრალოდ შევახსენო მართლა ძალიან მნიშვნელოვანი რამაა ეს ქალბატონო მარინა, რომ ტერიტორიული მთლიანობა არის უპირველესი საკითხი და ამის შემდეგ ყველაზე პირველ საკითხად, ამის შემდეგ ნომერ პირველ საკითხად სახელმწიფო მიიჩნევს სწორედ დემოგრაფიულ ვითარებას და მის შემდგომ გამოსწორებას. ასე რომ დღევანდელი ჩვენი სტუმარი ზუსტად ამ თემებზე რომ მუშაობს, იმიტომ მოვიწვიეთ ჩვენ სტუდიაში და კიდევ ერთხელ შევახსენებ ახლა ვინაიდან პაუზა თუ თქვენ შეგაწყვეტინეთ საუბარდე მსმენელის შეკითხვას მივიღეთ. ნახევარი ჩვენი საეთერო დროისაც უკვე გასული, ამიტომ მე უნდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, ან უпростоროდ მათ საყურადღებოდ გამოვაცხადო, ვინც გვიან ჩაგვერთო, რომ დღეს ღია სტუდიის სტუმარი გახლავთ ქალბატონი მარინა დარახველიძე, შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ძირითადი საუბარია. ჩვენ ძირითადი თემა ქალბატონ მარინას ბევრ თემაზე შეუძლიათ გესაუბროთ, მაგრამ ძირითადი თემა შევარჩიეთ ესე იგი მშობიარე დედების და ახალშობილების გარდაცვალების შემთხვევები საქართველოში. რა მდგომარეობა გვაქვს, რა კეთდება იმისათვის, რომ მინიმუმამდე იყოს შემცირებული ასეთი შემთხვევები, აი ეს არის მთავარი თემა და ამ თემებზე გესაუბრება ჩვენი სტუმარი. გველოდება კიდევ ერთი მსმენელი ქალბატონ მარინა მისი კითხვას მოვისმინოთ. ალო გისმენთ? დიახ, მოგესალმებით. ესე იგი, რასაკვირველია ეს ჯანდაცვის პროგრამა არის ძალიან კარგი და ძალიან აღსანიშნავი. მე პირადად მადლიერი ვარ ამ ჩვენი ახალი ხელისუფლების ასე უწოდოთ, მაგრამ როცა მიხდება პაექრობა, ესე იგი, პასუხობენ
ოპონენტები ასე ვთქვათ, რომ მე რაო მიხვალ ექიმთანო და ისეთ წამლებს გამოგიწერს, რომელსაც შემდეგ ვეღარ დაიხსნი და ვეღარ ყიდულობ. აი მე არ ვიცი ეს კი არის კერძო ბიზნესი, მაგრამ რაღაც რეგულაციები თუ შეიძლება დაწესდეს სახელმწიფოს მიერ, ერთ წამალს დაგისახელებთ. ყოირდა არის ასეთი წნევის მარეგულირებებს შედის. პირველად ღირდა 20 ლარამდე და დღეს 59 ლარი ღირდა განუკითხაობა არის წამლების მხრივ. და კიდევ მინდა ერთი რამ თუ არის თქვენთვის ცნობილი, ამას წინათ წავიკითხე გაზეთში ჯემალ ჭკუასელის წერდა, რომ ეკოსკოპიის დროს ახალშობილის ჯანმრთელობა შეიძლება შემოწმდეს და შეიძლება დადგინდეს ხომ არ არის ეს ყრუმუნჯი ტურსმენა დაქვეითებული და ის მისი მკურნალობა ესე იგი მუცელშივე დაფინანსდეს და ეს დაფინანსება ღირსო 80,000 და ამას აფინანსებს ბატონი ბიძინა ივანიშვილი. აი მაინტერესებს თქვენთვის თუ არის ეს ცნობილი და კიდევ ერთი მაინტერესებს არ ეწყინება მე მგონი სხვა ერებს ჩვენ ქართველებს მძიმე დემოგრაფიული მდგომარეობა გვაქვს და გუშინ იყო სტუმარი ბატონო გოგი თქვენთან და სტატისტიკა შობადობის კი თქვა, მაგრამ არ იქნება საწყენი რომ გამოიყოს ქართველების შობადობა როგორია. ეს ძალიან მაინტერესებს თუ სტუმარი გეყოლებათ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო შეკითხვები დასო ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს შეეხო. თქვენის ნებართვით ბატონო მარინა მე ჯერ მინდა უპასუხო ჩვენს ამ მსმენელს და ამ საკითხებით დაინტერესებულ ადამიანებს ძალიან ბევრი ალბათ გვისმენს, ვისაც აღელვებს სწორედ მედიკამენტების თემა, მაგრამ მოდით ეს თემა სამომავლოდ გადავდოთ, ვინაიდან თქვენ კარგად იცით ამ შემთხვევაში მე ჩვენს მუდმივ მსმენელებს მიმართავ, რომ ასეთ თემებს და საერთოდ არანაირ მწვავე თემებს ღია სტუდია არ გაურბის, პირიქით მედიკამენტების თემაზეც გქონია ჩვენ გადაცემები და კვლავაც დავგეგმავთ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც. ქალბატონი მარინას კომპეტენციები რაც არის, იმ თემებს ნუ გავხსნებით ახლა, რაც შეეხება მშობიარობას, მის დაფინანსებას, იგივე დემოგრაფიული ვითარების გაუმჯობესების კუთხით ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამ თემებზე ქალბატონ მარინას ნამდვილად შეუძლია ინფორმაციის მოწოდება. სიტყვით მე შემიძლია ქალბატონს უპასუხო. თან მით უმეტეს რაც დაკავშირებულია ბედებთან და კი ბატონო მედიკამენტებთან დაკავშირებით მოკლედ ძალიან აღნიშნავ რომ სახელმწიფოს პოლიტიკა ამ შემთხვევაში ცალსახად ფასდასობს ასე ვთქვათ რეგულირება იმ თვალსაზრისით რომ ზღვრული ფასები დააწესოს არ არის. ჩვენ გვინდა რომ სამედიცინო ასე ვთქვათ ფარმაცევტულ სექტორში ხარისხის განვითარების კონკურენტუნარიანი გარემოს შემოტანით ნელ-ნელა შევეცადოთ რომ არც ბიზნესი დააზარალდეს რასაკვირველია და ჩვენი მოსახლეობისთვის უპირატესად ეს არის ჩვენი მიზანი რომ რაც შეიძლება ხელმისაწვდომი ფასების მხრივ გახდეს მედიკამენტები. ქალბატონს მინდა ვუთხრა რომ თუ კი ის საპენსიო ასაკის ბრძანდება და შეუძლია სპეციალური ასე ვთქვათ მედიკამენტების ნუსხით ისარგებლოს მიმართოს სოციალური მომსახურების აგენტოს და გაარკვიოს ხომ არ შედის იმ მედიკამენტების ჩამონათვალში რომელიც ნაწილობრივ სუბსიდირდება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან მისთვის სასურველი მედიკამენტი ამ შემთხვევაში შეღავათი იქნება შესყიდვის შემთხვევაში 50%-ით სახელმწიფო აფინანსებს მთავრობის დადგენილებით არის განსაზღვრული მედიკამენტების ჩამონათვალი და მასში 5 ძირითადი ჯგუფი და მათ შორის გოსისახდა სისტემაზე მოქმედი მედიკამენტებიც შედის. სხვათა შორის აქვე ისიც მინდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს დაინტერესებულ ადამიანებს, რომ შესაძლებლობის ფარგლებში სახელმწიფო სხვაგვარადაც ცდილობს ამ პრობლემის მოგვარებას, კონკრეტულად თვითმმართველობებშიც არის სათანადო კომისიები მუშაობს და იქაც შეიძლება განაცხადოთ, შეიძლება ეს ერთჯერადი იყოს, მაგრამ მაინც შეღავათია, როდესაც ასეთ დახმარებას მიიღებს ოჯახი და სასაკვირველი მე უბრალოდ აღარ ჩამოვთვლი იმ მედიკამენტებს, რასაც ჩანდაცვის სამინისტრო აფინანსებს C-ჰეპატიტის მედიკამენტებიდან დაწყებული და ასევე იშვიათი დაავადების მედიკამენტები, ინსულინი, ის მედიკამენტები, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვიდან ნაწილობრივ იფარება, ასევე იფარება ქიმიო პრეპარატები, ანუ საკმაოდ დიდია ეს ჩამონათვალი, რასაც დღეს სახელმწიფო ფარავს და სუბსიდიას უყურებს. თუმცა გასაკეთებელი ნამდვილად არის მე მესმის აბსოლუტურად გასაგებია ჩვენი მოსახლეობის მოთხოვნა ამ მიმართულებით.
და ვფიქრობ, რომ მედიკამენტებს შეეხო მსმენელი და სხვა შორის სხვა საინტერესო თემებიც ახსენა ამ ზუსტად იმ თემებზე, რაც თქვენს კომპეტენციებშია, იქნებ გითხრათ აი დედას და ბავშვთა ასე ვთქვათ სერვისის მიწოდების თვალსაზრისით, რა ხდება აი მედიკამენტების ძალიან საინტერესო კითხვა არის და მადლობთ ამ შეკითხვისთვის. მე მინდოდა რომ გადავსულიყავი ამ თემაზეც. რასაკვირველია, ახალშობილის ჯანმრთელობა დედის მუცლიდან იწყება და დედა თავად უნდა იყოს ჯანმრთელი იმისათვის, რომ ჯანმრთელი შთამომავლობა მოგცეს. ის მედიკამენტები, რომლებიც 2014 წლიდან ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაიცემა, სწორედ ამ მიზანს ემსახურება, ეს არის ფოლიუმის მჟავა ყველა ორსული ქალისათვის, რადგან ის ნერვული ღეროს განვითარების დეფექტების წარმოქმნას უშლის ხელს და რკინის პრეპარატები, რომლებიც განკუთვნილია ანემიის მქონე ორსულებისათვის. ეს აბსოლუტურად უფასოა ჩვენი დედებისათვის და მიმდინარე წელს კიდევ უფრო გავამარტივეთ მისი მიღების გზები, ისინი მათ მიღებას შეძლებენ თვითონ სამედიცინო მომსახურების მიმწოდებლებთან, რასაც ასე ვთქვათ ანტენატალურ მეთვალყურებაზე ქალთა კონსულტაციებში ივლიან. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც მიმდინარე წელს უკვე მინისტრმა დაანონსა, ეს არის 6-დან 24 თვემდე ბავშვებისათვის საკვები დანამატები, ასე ვთქვათ, სუპლემენტები, რასაც ეძახიან. ეს არის საერთაშორისოდ აღიარებული და მტკიცებით მედიცინაზე დაფუძნებული ინტერვენცია, რომელსაც ჩვენ ამ ეტაპზე სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის გავაკეთებთ ჩვენ ბაზაში, რაც არის რეგისტრირებული, ეს არის 13,000-ზე მეტი. ამას ის ბავშვებისთვის უფასო იქნება 15 მიკროელემენტის და ვიტამინისგან შედგენილი საკვები დანამატი და აბსოლუტურად ძალიან მარტივად შეიძლება მისი მოხმარება ბინაზე, სახლში, ნახევრად მშრალი საკვების მიღების დროს. ეს არის ძალიან კარგი ღონისძიება, რომელიც ამუშავდა თუ ეხლა ამუშავდება პროექტი? დიახ, მთავრობის დადგენილება მიღებულია უკვე ამის თაობაზე, შესყიდვები დაწყებულია და ივლისის ბოლოსთვის უკვე დაიწყება გაცემა. ამას ჩვენ შევძლებთ სოციალური მომსახურების სააგენტოს და ჩვენი სოფლის ექიმების საშუალებით, ისევე როგორც სხვა ბენეფიტებს იღებენ სოციალურ დაუცველები, იქვე იქნება ამ ბენეფიტის მიღება შესაძლებელი და თუ ოჯახი მაინც ვერ ახერხებს ადგილზე მისვლას და აქვს რაიმე ესეთი მდგომარეობა, მაშინ დავეხმარებით ჩვენი სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლების და ჩვენი ოჯახის ექიმების საშუალებით, რომ ადგილზე ბინაზე მოვაწოდოთ. ბინაზე მიაწოდოთ. დიახ. გასაგებია. მსმენელი გველოდება ქალბატონ მარინა მოვიწყოთ მისი კითხვას. გისმენთ, ალო? მოგესალმებით, გადაცემა. მე მაინტერესებს აი ჯანმრთელობის სამინისტრო იმ კუთხით, რომ როცა ორსულების მომსახურებაზეა ლაპარაკი და ლაბორატორიები არ არსებობს სოფლებში და ანალიზი ჭირდება ხშირად ორსულს, რამდენად მოხერხებულია მათი რაიონში ყოველთვიური სიარული და ამ კუთხით რა კეთდება. ასევე მაინტერესებს და მადლობას მოგახსენებ ბაღებთან დაკავშირებით ძალიან წინ წაიწია ქვეყანამ და აქცევს ყურადღებას, მაგრამ აქაც არის რაღაცა პრობლემა. აი მწეველი ძიძები და აღგზელებთან დაკავშირებით ამ კუთხით თუ არის თქვენთვის ცნობილი და რა შეგიძლიათ თქვათ? გამოვეხმარებით წინამსწამლებთან დაკავშირებით და ცივილიზებულ ქვეყნებში არის 200-დან 250-მდე დასახელების პირველი მოთხოვნილების წამლები, მეტად მოთხოვნადი წამლები, რომელსაც ახორციელებს სახელმწიფო დოტაციას. რადგან თქვენ დემოგრაფია ახსენეთ, დემოგრაფიასთან დაკავშირებით როგორ შეიძლება დემოგრაფიული სურათი გაუმჯობესდეს თუ არ იქნება საქართველოში ოჯახები. არ იქნება ოჯახები, ეს კიდევ გამოწვეულია იმით, რომ არ არის დასაქმებული ახალგაზრდები და ვერ უზრუნველყოფს ეკონომიურ საფუძველზე. რადგან ესეც გეხება თქვენ ამ კუთხით რა კეთდება ძალიან მაინტერესებს. მადლობა ზარისთვის, ძალიან საინტერესო თემები შეეხო ჩვენი მსმენელი, სხვა შორის, როდესაც ჩვენი სტუმარი ქალბატონი მარინა დარახველდა საუბრობდა სწორედ ამ სერვისების რეგიონალიზაციაზე,
არ შეიძლება მაშინ არ გვისმენდა ეს ქალბატონი და ეს ლაბორატორიები რომ ახსენა, მოდი ჯერ ამ თემაზე ვუყურებთ რეგიონებში. თან ახლა საკმაოდ ბევრი ადამიანი გვისმენს ახლა საქართველოს სხვადასხვა სოფელში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ზოგადად ანტენატალური მომსახურება, ანუ როგორ მიმდინარეობს ქალის ორსულობა. ჩვენ საუბრობდით გამოსავლებზე, უშუალოდ მშობიარობის პროცესებზე, ლოგინობის ხანაზე, მაგრამ როგორ მიდის ორსულობა. სახელმწიფო ახორციელებს სპეციალურ პროგრამას, ანტენატალური მეთვალყურეობის პროგრამას გულისხმობ. ერთ-ერთი არის იმ 22 ვერტიკალურ პროგრამათაგანი, ანუ დედა და ბავშვთა ჯანმრთელობის პროგრამის ერთ-ერთი კომპონენტია და ითვალისწინებს 4 უფასო ვიზიტს ორსულობის განმავლობაში. ეს არის 13 კვირაზე, 18-20 კვირაზე, შემდგომში 30-31 12 კვირაზე და შემდეგ ბოლოს 34-დან 38 კვირაზე. სწორედ თითეული ვიზიტის დროს განსაზღვრულია გარკვეული აუცილებელი კონსულტაციები და ლაბორატორიული ტესტების გაკეთების ასე ვთქვათ აუცილებლობა უბრალოდ, რაც სახელმწიფო უნდა ანაზღაუროს ორსული ქალისთვის. ჩვენ გავაიოლეთ შედარებით, ვფიქრობ, ვაუჩერი იყო ამისთვის საჭირო, ქალს უხდებოდა მისვლა სოციალური მომსახურების სააგენტოში, უნდა აიღო ეს ვაუჩერი, მერე ფორმა 100-ით უნდა მისულიყო, ესე იგი სამეცნიერო დაწესებულებაში და ეს პროცესი ცოტა შემაწუხებელი იყო ხოლმე. დავნერგეთ დედათა და ბავშვთა რეგისტრი, ეს ნორვეგიის მთავრობის ხელშეწყობით მოხდა დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში, რომელიც ელექტრონულად აკონტროლებს მთელ ამ მიმდინარეობას და ჩვენ ორსულებს შეუძლიათ უფრო გამარტივებულად ისარგებლონ მათთვის სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი ბენეფიტებით. ანუ სოციალური მომსახურების სააგენტოში მისვლა აღარ არის საჭირო? ხო, ანუ იმისათვის რომ ვაუჩერი ასეთი მატერიალური ფორმით აღარ არის საჭირო, რომ გაიცეს. ჩვენ უკვე ვხედავთ ქალს. ირადობა საკმარისი მივიდეს განაცხადოს. ამ თავისი მარტის შესაბამისი ძალიან მარტივი წესები აქვს და უკვე ეს კარგია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ორსულს, მისი ორსულობის პირველივე კვირებიდან ბოლომდე ბავშვის დაბადება და შემდგომში ბავშვის განვითარება. ეს არის სამეცნიერო სერვისების მიდევნების უწყვეტობის თვალსაზრისით მეტად მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ლაბორატორიული ანალიზებისთვის რეგიონში ჩასვლას, არის გარკვეული მომსახურების სახე, რომელიც სპეციალისტს ითხოვს. ჩვენ სოფელში გვყავს სოფლის ექიმები, რომლებიც პირველად ჯანდაცვის რგოლის წარმომადგენლები არიან და მათ გარკვეული სერვისები შეუძლიათ, რასაკვირველია, ორსულ ქალსაც შესთავაზონ, მაგრამ პროგრამა მიეწოდება კონკრეტულ სერვის პროვაიდერებს და თუ კი ანტენატალური მეთვალყურეობის სრული ჯაჭვი და სრულყოფილად გვინდა რომ წარმოვიდგინოთ, იქ უნდა იყოს მისვლა, იმიტომ რომ გარკვეული ტესტები და ლაბორატორიული გამოკვლევები არ ხერხდება, რომ ყველა სოფელში განთავსდეს. ამჟამად უკვე მთავრობაზე გასაგზავნად მზადდება და ეკონომიკურ საბჭოზე უკვე განხილული იქნა ლაბორატორიების შესახებ მარეგულირებელი დოკუმენტი. ადრე ლაბორატორიები საერთოდ არ იყო რეგულირებაში მოქცეული იმ თვალსაზრისით, რომ არ ხდებოდა მათი არც სანებართო რეჟიმი, არც ლიცენზირება, არც ტექნიკური რეგლამენტი, ანუ პრაქტიკულად თავის ნებაზე იყო მიშვებული. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს გარკვეული ინვაზიური პროცედურებთან არის დამოკიდებული ეს ერთი და ჩვენი ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ლაბორატორიული ქსელი თავის ადგილზე დადგეს და ასე ვთქვათ, ხარისხი ავამაღლოთ და მეორე, ჩვენი სამეცნიერო მომსახურება ძალიან დიდწილად ეფუძნება ლაბორატორიულ დიაგნოსტიკას, თუმცა არ იქნება ხარისხიანი, სწორი, დროული, შეუძლებელია მკურნალობის ხარისხზე საუბარი. ამდენად ყველგან შეუძლებელი იქნება ვთქვათ გარკვეული ტიპის ლაბორატორიების არსებობა. და სასურველია, რომ მათ კონდეს გარკვეული სიმძლავრე, გარკვეული ინფრასტრუქტურა, ასე რომ ყველა სოფელში, ყველა ექიმთან ვერ მოვითხოვთ, რომ ყველა ლაბორატორიული ანალიზი გაკეთდეს. მცირე ოდენობა დისკვალიფიკაციას იწვევს და ხარისხზე ხელმისაწვდომი აუცილებლად იქნება ყველა, თქვათ, ისეთ დაწესებულებაში, რომლებიც დღესაც არის ხელმისაწვდომი რაიონულ ცენტრებში და ქალაქებში, ნამდვილად არ არის ამისი ნაკლებობა. ანუ რაიონულ
მედიცინულ ცენტრებში ყოველთვის არის ერთი ან ორი ასეთი დაწესებულება, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენ მოსახლეობას აუცილებელი სამედიცინო გამოკვლევით. არის რიგი ლაბორატორიული გამოკვლევები, რომელიც შეიძლება ქვეყანაში სულ რამდენიმე იყოს, გენეტიკური ტესტირება მაგალითად არის იშვიათი შედარებით და მოითხოვს უფრო რთულ გამოკვლევის საშუალებებს, რომელიც არ ეხელწიფება ყველა სპეციალისტს და ყველა სამედიცინო დაწესებულებას. ამდენად მე მინდოდა გამომეხატა ის, რომ ყოველთვის არ არის საჭირო ყველა სოფელში იყოს ყველა ტიპის ყველანაირი გამოკვლევა, ეს არის შეუძლებელი, ვერ იქნება, იმიტომ რომ გამოკვლევების რაოდენობა თავისთავად მოქმედებს სპეციალისტის კვალიფიკაციაზე, სპეციალისტის კვალიფიკაცია უკავშირი არც არის საჭირო. დატვირთვა ექნება, ფინანსები ექნება თვითონ ლაბორატორიას, რომ მე თავისთავად შეინახოს, როცა არ ეს არ არის ჩვენი მოსაზრება, მსოფლიოში ყველგან არის ასე და მოწინავე ქვეყნებში გარკვეული მოსახლეობის რაოდენობაზე არის გადათვლილი გარკვეული სამედიცინო სერვისები, მათ შორის ლაბორატორიული სერვისები იმისთვის რომ ხარისხი იქნას უზრუნველყოფილი. რა კი ამ კვლევას და ლაბორატორიის შევეხეთ, მე კი ვთქვი რომ ნეგატიურ და რაღაც თუმცა მინდა დავამატო რომ ინფორმაციას არ გაუბრალოთ, არც დადებით გვინდა გავექცეთ და ბიძინა ივანიშვილის რაღაც ჩართულობა ახსენეს ასე კვლევის და დაბადებასთან დაკავშირებით. მე უბრალოდ ჩემთვის ეს ასე დეტალებში ცნობილი არ არის, მე უბრალოდ იმ სერვისზე მინდა ვთქვა რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ჩვენ სახელმწიფო პროგრამით ვაფინანსებთ ახალშობილის სკრინინგულ გამოკვლევას სმენაზე, როგორც კი დაიბადება, ანუ ეს ჯერჯერობით თბილისში ხორციელდება და ვფიქრობთ ამის გავრცელება საქართველოს მასშტაბით, ანუ მისი გამოკვლევა საკმაოდ ისეთი მარტივი მეთოდოლოგიით და აღიარებული მეთოდოლოგიით ხდება სმენაზე. და როგორც კი რაიმე დეფექტი, ასე ვთქვათ, ან პათოლოგიისკენ გადახრა იქნება აღმოჩენილი, შესაბამის სერვის პროვაიდერს გადაეცემა ხოლმე ეს ინფორმაცია და იგეგმება მომდევნო ეტაპები იმისათვის, რომ დროულად მოხდეს ინტერვენცია. სოციალური მიმართულებით მე შემიძლია უბრალოდ თქვა, რომ 6 წლამდე ბავშვებისთვის სასმენი აპარატებიც ფინანსდება და ვფიქრობ, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, ყურადღების იქით მიტოვებული. თუ კი ვფიქრობთ, რომ გჭირდება ყველანაირი სერვისი, მაგრამ დასაწყისი უნდა ავიღოთ მინიმალურიდან, გავაკეთოთ მთელ ქვეყანაზე პილოტირება და შემდეგ მაღალ ტექნოლოგიურ სერვისებსაც რასაკვირველია შევწოდებით. როდესაც ბავშვთა ჯანმრთელობის მდგომარეობაზეა საუბარი და ის არ მინდა ეს სიტყვა გავემეორო, მაგრამ სიკვდილიანობა სამედიცინო ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი სიკვდილიანობის შემცირება, ამაზე მუშაობთ. ალბათ ყურადღებოთ არ უნდა დავტოვოთ ჩვენი მსმენელის აი ეს შენიშვნა და მოსაზრებაც, რომ მართალია ძალიან ბევრი რამ კეთდება, საბავშვო ბაღები ახლები შენდება, მუნიციპალიტეტები ძალიან აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით, ჩვენ ყოველკვირა ვიწვევთ მუნიციპალიტეტის პირველ პირებს ქვეყნის მასშტაბით და ვიცით მათგან გვაქვს ინფორმაცია, რომ საბავშვო ბაღები მართლა ძალიან განსხვავებული მდგომარეობაა, რაც იყო 2 და 3 წლის წინ იმასთან შედარებითაც კი და აი მწვერვალი ძიძები აღზრდელები ეს რომ ახსენეთ ჩვენ მოსმენელს რამდენად თქვენ რა შეგიძლიათ ამ მიმართულებით ზოგადად მე შემიძლია ამასთან დაკავშირებით საზოგადოებრივი ჯანმრთელობის მიმართულებით ჩემი როგორც ჯანდაცვის პოლიტიკის ხელმძღვანელი პირის მოსაზრება წარმოგიდგინოთ ქვეყანას საერთოდ ზოგადად პოლიტიკას აცხადებს თამბაქოს წინააღმდეგ მოხმარების რასაკვირველია ძიძაც შედის იქ ნებისმიერი ასაკის ადამიანიც, მაგრამ განსაკუთრებით რასაკვირველია სენსიტიურია ის ადამიანები, ვინც ჩვენს მომავალ თაობასთან მუშაობს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის თქვათ საერთო მიდგომა, რაც კიბოს თვალსაზრისი და ანუ თამბაქოს შორეული შედეგების გამო, არაგადამდები დაავადებების გამოწვევაში მისი დიდი წილის გამო ვერანაირად ვერ იქნება დადებითი ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან. გულსისხლთა დაავადებები და სიმსივნური დაავადებები, რომლებიც არაგადამდებთ დაავადებათა შორის პირველ ადგილს იკავებენ, მათი გამომწვევთა შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის თამბაქო. როგორ შეიძლება ჩვენ მის პოზიტივზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში?
თუ შეიძლება დრო გვეწყურება და ვინაიდან შეიძლება ძალიან ბევრი საკითხს ვერ შევეხეთ იმ მწვავე თემებზე, რომელიც დაკავშირებულია სწორედ მშობიარდედების და ახალშობილების გარდაცვალების შემთხვევებთან, მე მინდა მაინც ერთი კონკრეტული კითხვა დაგისვათ ასე და იქნებ გვიპასუხოთ. საუბარი იყო დედა და ბავშვთა ჯანმრთელობის საკოორდინაციო საბჭოზე, მის საქმიანობაზე, ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი. მაგრამ უშუალოდ აი მოხდა რაღაცა შემთხვევა. და რაღაც იმ შემთხვევა, რა რეაგირების საშუალება გაქვთ თქვენ, რამდენად ეფექტურია ეს სამინისტროს? მადლობთ შეკითხვისთვის. მე მინდა რომ ორი ძირითადი მიმართულება გამოვყო. რასაკვირველია, ვერ აუვლი გვერდს ბავშვთა საკოორდინაციო საბჭოს და აქვე მოგახსენებთ მის ფუნქციას, მაგრამ ასევე არსებობს პროფესიული განვითარების საბჭო სამინისტროში, რომლის წევრიც მე გახლავართ და რომლის თავმჯდომარეც ასევე არის მინისტრი, რომელიც ასევე შედგება დარგის ექსპერტებისგან, მაგრამ ეს პროფესიული განვითარების საბჭო ყოველთვის იხილავს ყველა შემთხვევას, ყველა მედიცინის ნებისმიერ მიმართულებით, რაც შეიძლება უკავშირდებოდეს ექიმის პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხებს. რასაკვირველია, მათ შორის არის იგივე დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული თემები. საბჭოს სამდივნოს რეგულირების სააგენტოს მიერ სისტემატურად ხდება ასეთი საკითხების შესწავლა და მათ შორის შეუსწავლელი არ რჩება დედის გარდაცვალების არც ერთი შემთხვევა. შერჩევით ხდება შესწავლა ჩვილბავშვთა გარდაცვალების, 5 წლამდე ასაკის ბავშვთა გარდაცვალების ან კუთრაჩებადობის შემთხვევებში და თუ კი გამოიკვეთება ექიმის პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხი პროფესიული განვითარების საბჭოს მიერ ხდება ასეთი პასუხისმგებლობის შეფარდება. და რა დონის რანაირი სანქციები? ეს შეიძლება იყოს წერილობითი გაფრთხილება, შეიძლება იყოს სერტიფიკატის შეჩერება 1-დან 6 თვემდე, შეიძლება იყოს სერტიფიკატის ჩამორთმევა. საერთოდ აკრძალვა ანუ. დიახ, თუმცა დედათა და ბავშვთა საკოორდინაციო საბჭო სისტემურად იხილავს ამ პრობლემებს. ეს არის განსხვავებული მიდგომა. იქ დამსჯელობითი არ არის თემა. საკითხი განიხილება იმ კუთხით, რომ დავინახოთ, სად არის სისტემური ხარვეზი, სად პიროვნული ხარვეზი, რა გვჭირდება კონკრეტული ექიმის კვალიფიკაცია თუ სისტემური მიდგომა. არა, როგორც სამინისტროს წარმომადგენელი ისე კითხეთ იმ სანქციებთან დაკავშირებითაც. გასაგებია რომ მე მოგახსენეთ, რომ მე ორივე საბჭოს წევრი ვარ და ამიტომ ეს არის მათ შორის განსხვავება. ამ ორივე, ვთქვათ, მიმართულების ერთობლივი მოქმედება, ვფიქრობ, სასურველ შედეგებს მოგვიდას. და ვინაიდან დრო გვეწურება, სულ 2 წუთი ვრჩება, რას ვგეგმავთ, რას ვაკეთებთ ახლო მომავალში, გითხარით თუ შეიძლება ქალბატონო. ახლო მომავალში ჩვენ ვაპირებთ უპირველეს ყოვლისა გავაგრძელოთ ჩვენი პილოტი, რაც მოგახსენეთ, იმიტომ რომ ეს არის ხარისხის განვითარების ერთ-ერთი უმძლავრესი, უმნიშვნელოვანესი ბერკეტი. ის რაც ყველასთან არის დაკავშირებული, ჩვენ ელექტრონულ რეცეპტზე მუშაობთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ ძალიან მალე უკვე აი დღეების შემიძლია დავასახელო, როდესაც უკვე შესაძლებელი გახდება, რომ ჩვენ დავიწყოთ პირველი ელექტრონული რეცეპტების გამოწერა. ის საკითხები, რაც ჩვენ მსმენელს აინტერესებდა, სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია და ელექტრონული რეცეპტის საშუალებით მონიტორინგის გაძლიერება ჩვენ დიდ ბერკეტს მოგცემს ზედამხედველობა და სწორი პოლიტიკა ვაწარმოოთ წამლის სფეროში. ფარმაცევტულ სფეროში. ასევე მნიშვნელოვანი ღონისძიებები გეგმება იმ თვალსაზრისით, რომ გაუმჯობესდეს არსებული სერვისები, როგორც საყოველთაო ჯანდაცვის მიმართულებით, ისევე იგივე C-ჰეპატიტის პროგრამის გავრცობა მოხდა, თქვენ მოგეხსენებათ, კრიტერიუმები მოიხსნა. რა ვიცი, ეს დიდი საკითხებია, რაც შემიძლია ამ წუთში დავაანონსო. დიდი მადლობა, დრო ამოგვეწურა. მადლობას მოგახსენებთ მომბრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, დღეს ღია სტუდია სტუმრობდა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ჯანმრთელობის დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი მარინა დარახველიძე. კონკრეტულად ვერ უპასუხეთ იმ მსმენელს, რომელიც ოჯახების შექმნასთან და დასაქმებასთან დაკავშირებით გვეკითხებოდა, მაგრამ ამ სამინისტროს დასახელება იწყება სწორედ შრომით და ბოლო წლებში ვიცით, რომ ამ მიმართულებითაც რაღაც გარკვეული საქმიანობა საერთოდ მარტო სახელწოდებაში იდო წლების განმავლობაში.
არ არის დასამალი ასვი ყველა მიწის და ამ ბოლო პერიოდში მუშაობს სერიოზულად ამ მიმართულებით სამინისტრო ჩვენ მქონდა გადაცემა ამ თემაზე და კვლავაც ახლო მომავალში დავგეგმავთ იმიტომ რომ აბსოლუტურად მისაღები და გასაგებია ქალბატონის ეს პოზიცია რომ ოჯახების შექმნა დასაქმება არის მართლაც ეკონომიური სიძლიერის გამრავლების და ყველაფრის თავი და თავი მადლობა თქვენ ქალბატონო მარინა მომძანებისთვის და მადლობა მინდა თქვენთან უთხრა ჩვენს მსმენელებს რომლებიც დაგვიკავშირდნენ მართლა ძალიან საინტერესო თემებით შემოიტანეს ჩვენს გადაცემაში და ვინც ვერ დაგვიკავშირა და გვისმინა მათაც ყველას დიდი მადლობა გადაცემაზე მუშაობდით ნათია არველაძე ლელა ვაშაკიდე თეა ბიჭაშვილი და გიორგი ჩოკოშვილი გემშვიდობებით ღია სტუდია თქვენთვის გაიღება ხვალ ჩვეულ დროს ხვალამდე ნახვამდის Студия.